მებით ჩემო ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო, შეშლილი მთვარის სერიიდან, ორაკული, არა, ორაკული ეს არ არის, არის ტარო. ხო, ტაროს ვშლით ასე თემაზე, რა იქნება დღეს? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ვისაც გაინტერესებთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირადი კი არა და პირდაპირი ჩართვები. დავიწყოთ. რა იქნება დღეს? პირველი შეკითხვა, რა გელოდებათ დღეს? ნახოთ. სიკეთე და მშვიდობა ქონოდეთ. რა გელოდებათ დღეს? როგორი გრძნობა და გეუფლებათ იქიდან გამომდინარე, თუ როგორ განვითარდება დღევანდელი დღე? როგორი გრძნობა და გეუფლებათ? აბა ნახოთ, ესეც მეორე. მესამე, რას მოიმოქმედებთ აქედან გამომდინარე? ხო გესმით, რაც მოხდება? კეთილი და კარგი, პოზიტიური და ბედნიერი სიტუაციები რომ მოხდება დღეს. მეოთხე, რა იქნება დღეს მნიშვნელოვანი? ჯერ არ ვიცით, ხო? მაგრამ მოდით განვეწყოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. დღევანდელი დღე იქნება შესანიშნავი, ლამაზი, მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი. რა იქნება დღეს მნიშვნელოვანი? მეოთხე. დავიწყოთ, ხო? პირველი, რა გელოდებათ დღეს? ნახოთ, აბა ნახოთ, როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? დღევანდელი დღე იქნება ბოროტებაზე გამარჯვების დღე. უარყოფით ადამიანებზე გამარჯვების დღე, ავადმყოფობაზე გამარჯვების დღე, ყველაფერ უკეთურებაზე გამარჯვების დღე. კარგია ეს, ხო? ძალიან კარგი ინფორმაცია, მე თუ მკითხავთ. რა გელოდებათ დღეს და პასუხი აი ასეთია. ბოროტებაზე გამარჯვების დღე. თუმცა ეს ბოროტება ძალიან არის ჩაფხაუჭებული თქვენთან, რაღაცა პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, შეიძლება პრობლემა სამსახურთან დაკავშირებით, შეიძლება პრობლემა ოჯახში, შეიძლება პრობლემა საყვარელ ადამიანთან დაკავშირებით, პარტნიორული ურთიერთობა და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ გაძლიერებული ჩანხართ და აღმატებული ჩანხართ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ემოციების გარეშე არ ჩაივლის ეს ამბავი. ეს იქნება ბრძოლის ჟინი, ბრძოლის შემართება, ხო გესმით? მაგრამ არა გაბრაზება. ეს არ არის გაბრაზება, ეს არის უბრალოდ თქვენი სიძლიერე. აი ამ გაძლიერებული ნაბიჯებით თქვენ უბრალოდ დაამარცხებთ აი იმ ნეგატივს, იმ თქვენ ცხოვრებაში შემოჭრილს, უარყოფით ნეგატიურს, ბოროტს და რა ვიცი, ცუდ რაღაცებს დაამარცხებთ პირდაპირი მნიშვნელობით. მეორე, როგორი გრძნობა გექნებათ ყოველივე ამის მერე? გინდათ გაჩვენოთ პირველი? აი ნახეთ, აი როგორ არის ფეხზე შემოხვეული, ხო ხედავთ? აი ეს რაღაცა, რომელიც არ განებებთ თავს, აი კაი ხანი გაწვალათ, როიტყვიან დღემდე, მაგრამ დღეს მოხდება აი უკვე რადიკალური ნაბიჯების გადადგმა, რომ თქვენ უკვე აი რაღაც ისეთ ძალებს იკრებთ და იშორებთ თავიდან, ან ამწარებთ კონკრეტული პიროვნება თუა დაუშვათ, ან ამ სიტუაციიდან გადიხართ, ან ამანტყოფობას თუ ეხება, ამ ამანტყოფობას ამარცხებთ. მეორე, როგორი გრძნობა გექნებათ, აი როგორი გრძნობები დაგეუფლებათ აი ამ სიტუაციაში? ნახოთ, როგორი გრძნობები დაგეუფლებათ. ხო, როგორც გითხარით, ეს არის ბრძოლის შემართება. ეს არის ბრძოლის შემართება. მართალია, რაღაც გარკვეულ ენერგიას წაიღებს თქვენგან ეს ბრძოლა, იმიტომ რომ თავისებურად ეხლა ბრძოლა აგრესიასთან არის, ხო, დაკავშირებული. მაგრამ ეს აგრესია არის დაკავშირებული თავდაცვასთან, თავის დაღწევასთან, მშვიდობიან გზაზე გასვლასთან. ასე რომ საკუთარ თავზე ფიქრობთ, საკუთარ თავზე ზრუნავთ და ასეც იქცევით, რომ თქვენ ბოროტების დამარცხებისთვის იბრძვით და ამასთან ერთად ენერგიაც იხარჯება. ბოროტება გარკვეულწილად იტაცებს თქვენგან ენერგიასაც. მაგრამ
და ეც აიღოს ეს ენერგია, იმიტომ რომ ეს არის ის ენერგია, რომელიც დაკავშირებულია თქვენს ავადმყოფობასთან, თქვენს ფიქრებთან, ნეგატიურ ფიქრებთან და ყველაფერი ცუდი მიაქვს. მოკლედ და კონკრეტულად, ყველაფერი ცუდი მიყვება აი ამ პრობლემას, რომელსაც თქვენ იშორებთ თავიდან. როგორი გრძნობა დაგეუფლებათ? დაგეუფლებათ ცოტა დაღლილობის შეგრძნება. დღის ბოლოს თქვენ იგრძნობთ დაღლილობას, მაგრამ რომ დაისვენებთ, მერე თითქოს შვების გრძნობა გექნებათ და აღიდგენთ ამ ენერგიას იმ ღამესვე. უბრალოდ დღევანდელ ღამესვე აღიდგენთ ენერგიას და ხვალ იქნებით შესანიშნავად. მესამე, რას მოიმოქმედებთ? აქ არის ესეთი შეკითხვა, რას მოიმოქმედებთ? ამოვიდა სამიანის კვერთხები. ყოველივე ამის მერე, რაც მოხდება დღევანდელ დღეს, განთავისუფლება აი ამ რაღაცა პრობლემისგან, რომელიც ეხება ჯანმრთელობას, იმას, ამას, ну, ყველაფერს ხო ვერ ჩამოვთვლი, რაც არის პრობლემა ადამიანისთვის, ის არის პრობლემა, მოსაშორებელი, ხო? ყველაფერ აი ამის მერე რომ დაასრულებთ რაღაც აი ერთ დღეში შეიძლება ითქვას რამდენიმე თვის ან წლების ამბავს თქვენ დაასრულებთ დღევანდელ დღეს. ისე წარიმართება მოვლენები. ამის მერე თქვენ უკვე მეორე დღიდანვე იწყებთ ფიქრს შემდეგი ნაბიჯი. შემდეგი ნაბიჯი, ეს ნაბიჯი არის მშვიდობიანი, ეს ნაბიჯი არის ნათელი, ეს ნაბიჯი არის მზისხივებით გაცისკრონებული და წარმატებების მომასწავლებელი. სამიანის კვერთხები, ეს არის წარმატება, კარიერული წინსვლა, ეს არის სიხარული, ბედნიერება და ყველაფერი კარგი. მოკლედ, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში და აი ეს გიშლიდათ, აი ეს ყველაფერი. შეიძლება ვიღაც კონკრეტული პიროვნება გიშლიდათ, კი ბატონო, მოკლედ, იმ კონკრეტულ პიროვნებასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული აი ეს ყველაფერი უარყოფითი. მოკლედ, მთავრდება ეს ცუდი რაღაცები აგზავნით წარსულში და იწყება ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. შემდეგ ვნახოთ ახლა მეოთხე. რა იქნება დღეს მნიშვნელოვანი? დღეს მნიშვნელოვანი იქნება ის, რაც გითხარით. ხმლების დღე არის დღევანდელი დღე, არის ბრძოლის დღე, თქვენი საკუთარი თავის დამკვიდრების დღე, თქვენი სიმართლის დამკვიდრების დღე. აქ ჩანს დამარცხება ბოროტების და თქვენი გამარჯვება. ვიღაცა გამწარდება ძალიან მაგრა და თქვენ ამით კმაყოფილი იქნებით. თუმცა თქვენი ბრალი არ არის, რომ გამწარდება, მან ეს დაიმსახურა და სამყაროდან თქვენი ხელით მიიღებს კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული სიტუაცია აი ამ სიმწარეს. თქვენ თავისუფლდებით, რაც მთავარია, თავისუფლდებით და მეორე დღიდანვე დაიწყებთ იმაზე ფიქრს, თუ როგორ გაილამაზოთ ცხოვრება, რაც ამ ნახანს ვერ შეძელით. ჩვენი ხვალინდელი დღე არის ჩვენს ხელში, ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე, როგორი იქნება ჩვენი ბედნიერება, ჩვენი წარმატება, ყველაფერი ჩვენს ხელთ არის. რაც წარსულშია, ის ყველაფერი მკვდარია. ხოლო მომავალში, რაც შეგვიძლია რომ კარგი გავაკეთოთ, ის ჩვენს ხელთ არის და ჩვენზეა დამოკიდებული, რას როგორ გავაკეთებთ, ჩემო მეგობრებო, სად შევდგავთ ნაბიჯებს, ვის გვერდით გავივლით, ვის შევიყვარებთ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ ვქმნით ჩვენ ცხოვრებას. რაც წარსულში მოხდა, ეს ვიღაცების ჩარევით, ვიღაცების მახინჯური ქცევის გამო მოხდა ჩვენ ცხოვრებაში. წარსული მკვდარია, წარსული წარსულშია, წარსულის მოვლენები წარსულში დარჩა, ხოლო მომავალი თქვენს ხელთ არის. მოდით შევეკითხოთ ახლა რუნების ტარო. რუნების ტაროთი გავახალისოთ ახლა ჩვენი დღევანდელი გაშლა. რუნების ტაროსგან ინფორმაცია ეს ავიღოთ, აღარ გვინდა, ხოლოდ ერთ არკანს დავტოვებ, აი ეს როგორც პროგრამა თქვენი მომავლისთვის, ნახეთ როგორი წარმატების პროგრამა და თქვენ ესე ფიქრობთ, როგორ გაილამაზოთ ცხოვრება. მოკლედ, დადგება ეს დღე, შორს არ არის, რომ თქვენ დაფიქრდებით, თუ როგორ გაილამაზოთ ხვალინდელი ცხოვრება. იმიტომ რომ ისეთი ძვირფასი ის გაქვთ რა ქვია მიღებული გამოცდილება. გამოცდილება და მადლობა იმ ადამიანებს, იმ სიტუაციებს, რომლებმაც თქვენ გამოცდილება შეგძინათ, ხო? მე პირადად მადლობას ვეუბნები ყველას სათითაოდ, ვისაც ჩემთვის უწყენინები, ვისაც ჩემთვის დაუშვათ ფული წაუღია, მიუთვისებია, დავუზარალები ვარ სიყვარულში, ისე, ასე, ხო?
ყველას დიდი მადლობა, იმიტომ რომ მათ მე მასწავლეს ორი და მტკიცე ნაბიჯების გადადგმა. აბა როგორ? დიდი მადლობა მათ ღმერთმა ხელი მოუმართოთ. აი ამ ძვირფას საქმიანობაში. მართალია, იმ მომენტში ძალიან გამამწარეს, მაგრამ ეხლა რო ვფიქრდები, კაცო, ყველაფერი წარსულში დარჩა. რაღაც უნდა გავუწარდე და რაღაცე უნდა ვიტირო და ვივიშვიშო, როცა მე დღეს ვარ მათი შემწეობი და მათი დახმარებით ასე გაძლიერებული. მე უკვე ვიცი, რომელი ნაბიჯი გადავდგა, რომ ისეთ მუხანათ ადამიანებს არ გადავეყარო. ანდა თუ გადავეყრები, უკვე ამოცნობის უნარი მაქვს ხო გესმით? ამოცნობის უნარი, რომ მე ისეთ ადამიანს უკვე ადვილად შევიცნობ. მოკლედ, აი გამოცდილებები უნდა გამოიყენოთ სათქვენოთ. სათქვენოთ, თითოეული გამოცდილება, თითოეული განსაცდელი ჩვენ ხვდის უფრო მეტად ბრძენს, ვიდრე ვიყავით მანამდე. ანუ თითოეული განსაცდელი უფრო როიტყვენ წინ გადადგმული, ბევრად წინ გადადგმული ნაბიჯია, ვიდრე ადრე ვიყავით. ისე რომ არ ინერვილოთ თქვენ განსაცდელებზე, არ ინერვილოთ თქვენ იმაზე, ამაზე არ გალანძღოთ ეს ადამიანები. პირიქით, მადლობა უთხარით, რომ მათი დამსახურება არის, რომ თქვენ დღეს აი ასეთი ხართ თქვენ დღეს, ასეთი გამარჯვებული ხართ, სულიერად მენტალურად მართალია ჩამოგარჩინეს, უკან დაიხიეთ ბევრად, მაგრამ ეხლა ამ ჭკვიანური გონებით ბევრად უფრო წინ წახვალთ, იმიტომ რომ აი ეს არკანის მაგას მიჩვენებს, რომ თქვენზეა უკვე არჩევანი. ნახეთ, რამდენი არჩევანის წინაშე გახართ, რამდენი ბერკეტები გაქვთ ხელთ, შეგიძლიათ ისაირჩიოთ, იმიტომ რომ ჭკუით ხართ გაძლიერებული, დაბრძენებული. გესმით? აი ცოდნა გაქვთ, აკადემია, ცხოვრებისეული აკადემია გაიარეთ უკვე თქვენ. ხო გესმით? ხო და აი ასეთ შემოგარგებულ რა გაქვთ სატირალი, კაცო? გაიღიმეთ, გაიცინეთ, ღმერთს მადლობა უთხარით, რომ ხართ. ღმერთს მადლობა ყოველი დღისათვის, ყოველი განსაცდელისთვის, ყოველი ბედნიერებისთვის, ყველაფრისთვის მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, ყველაფრისთვის. და თქვენ ნახავთ მე ამ მადლიერებისთვის როგორ დაგიფასებთ სამყარო, რამხელა ბონუსებს გამოგიგზავნით. ვნახოთ ეხლა რუნების ტაროსგან როგორ ხედავთ რუნების ტარო დღევანდელ დღეს. ეს პირდაპირ ქალბატონი, სხვათა შორის ეს არკანი ძალიან ხშირად ამოდის, ყობა ქალები მიყურებენ ძალიან ბევრი. ქალური ბედნიერების არკანი ამოვიდა პირდაპირი მნიშვნელობით. დღევანდელ დღეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი ბევრ ამეს განათებს, თუ როგორ გითხრათ, ბევრ ამეს მოფენს ნათელს. აი ესე ბევრ ამეს, რაც აქამდე არ იცოდით და უნდა გცოდოთ ამ დროს. აქ ჩანს თქვენი ბედნიერება სწორედ დღევანდელი დღიდან, შეიძლება ხვალინდელი დღიდან. თქვენი ბედნიერება ახალი ნაბიჯები, ახალი ცხოვრების გზაზე. როიტყვიან მართლა ტაძრისკენ მიმავალი გზაო? აი ზუსტად ეს არის ტაძრისკენ მიმავალი გზა. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორები და სცენარისტები. ნახეთ რა ბედნიერია ეს ქალბატონი, შეხედეთ რა ბედნიერია. და რაც შეეხება ეს რუნა, არის ქალების რუნა ბერკანა, დაიმახსოვრეთ ბერკანა. ხო, აბა ვნახოთ კიდევ მეორე არკანსაც ამოვიღებ. აქ ამოვიდა პირდაპირ მნიშვნელობით დაოჯახების თემა. ოღონდაც ჯერ თქვენ არ იცით ეს, უახლოეს მომავალში რაღაცა გაიხსნება, რაღაცა საიდუმლო, რაც პირდაპირ თქვენს ბედნიერებაზე მიუთითებს. აი ეს არკანი. აი ჩემო მეგობრებო, გადაუხედ ფოტო, შეინახეთ. რო ეს პროგრამა იყოს გზამკვლევი, ასე ვთქვათ, თქვენს ცხოვრებაში. დიდი მადლობა, რომ იყავით შემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შეფასება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. პირადად არ ვღებულობ, ასე ვთქვათ, კლიენტებს. ძალიან არ მიყვარს ბინაზე მოსვლა აი ამ საკითხზე და რიგის დადგომა კარებთან. ძალიან არ მიყვარს ეს ფორმატი და ამიტომ მეავირჩიე, რომ ონლაინში გესაუბროთ. აი ესე მშვიდად, ესე წყნარად დაცული ვიქნებით ჩვენი ბიოველით, ჩვენი ენერგეტიკული ინფორმაციით და ყველანაირად ვიქნებით დაცული.
დღესაც კიდევ ერთმა ახალგაზრდა ქალბატონმა მთხოვა, რომ პირადად თუ შეიძლება რომ მოვიდეო. მე ჩავიკითხე, მაინტერესებდა, რატომ უნდა და პირადად მოსვლა. და მან მიპასუხა, რომ აურის ამბავშიო. აურა. და აურა რატო გაინტერესებთ? ჩემგან გინდათ, რომ რაღაცა წაიღოთ? კარგით რა. აი სწორედ ეს არ მინდა ზუსტად, რომ ერთმანეთს წავგლიჯოთ ჩვენ ენერგიები. ხო ხვდებით? თქვენ გინდათ ინფორმაცია გაიგოთ, გაიგებთ ინფორმაციას ონლაინ ჩართვაში და თქვენ გზაზე წახვალთ, მე ჩემ გზაზე წავალ. აი ესე შემოკარგება, მოკლედ და კონკრეტულად პერსონალურად აროს გაშლა ონლაინში მხოლოდ ვიდეოს არის საშუალებით. აი ასე, როგორც მიყურეთ. გნებავთ, გნებავთ, დამირგეთ, არ გნებავთ და კარგად იყავით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მომწერეთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი, ჩავუსხდეთ, დავუსხდეთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ, გამოვკითხოთ. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და გამარჯვებულიც, რა თქმა უნდა. როცა შეიარაღებული ხარ, უფრო მეტი შანსია, რომ გაიმარჯვა ამ თუ იმ სიტუაციაში, ხო? კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.